Დარახდება პარლამენტში სავარაუდოდ ხუთშაბათს საქართველოს უკვე ახალი მთავრობა ეყოლება. Министрთა კაბინეტის მომავალი შემადგენლობა და ახალი სამთავრობო პროგრამა პარლამენტში უკვე შესულია. საკანონმდებლო ორგანოში, კომიტეტებში კონკრეტულ კანდიდატურებთან დაკავშირებული განხილვა ხვალ დილიდან დაიწყება. Ახლა ქუთაისიდან პირდაპირ ეთერში ნოდარ ჩაჩუას ჩავთავთ, რომელიც მთელი დღის განმავლობაში პარლამენტში მუშაობს. ნოდარ, რა წინასწარი შეფასებები კეთდება ახალ მთავრობასთან დაკავშირებით და რა ხდება ამ წუთებში საკანონმდებლო ორგანოში? Დიახტამთა საკანონმდებლო ორგანოში ამ წუთებში უკვე ყველა პროცედურა დასრულებულია, აქ უკვე დამთავრდა თითქმის ყველა კომიტეტის მოსმენა და ყველა კომიტეტმა უკვე დაამტკიცა საკუთარი თავმჯდომარის მოადგილეები, რაც შეეხება მინისტრთა კაბინეტს. დღეს ბიუროს ხტომაზე უკვე განსახილველ საკითხთა შორის ოფიციალურად ჩაისვა ახალი მინისტრთა კაბინეტისა და მთავრობის სამოქმედო პროგრამის განხილვა, რომელზეც დობის გამოცხადების საკითხსაც უკვე პარლამენტი ხუთშაბათის ხტომაზე იმჯელებს. ხუთშაბათამდე კი ხვალ მთელი დღის განმავლობაში კომიტეტებში მოისმენენ უკვე ახალ მინისტრობის კანდიდატებს და უკვე თავად გამოიტანენ მოსაზრებას, დაუჭერენ თუ არა მხარს ახალ წარმოდგენილ მინისტრთა კაბინეტს. ჩვენ შეგვიძლია, ჩვენ ბუნებრივია ვესაუბრეთ, როგორც უმრავლესობის, ასევე ოპოზიციის წარმომადგენლებსაც. უმრავლესობის წარმომადგენლები აცხადებენ, რომ მთავრობის სამოქმედო პროგრამა და მინისტრთა კაბინეტი არის ძირითადად იმ გეგმების მინისტრთა კაბინეტი და მთავრობის სამოქმედო პროგრამაში გაწერილია ის გეგმები, რომელსაც კოალიცია ქართული ოცნება პირდებოდა ქართულ ხალხს. ძირითადი კონცეფცია ეს არის ის საპროგრამო დოკუმენტი, რომელსაც ქართული ოცნება წინა საარჩევნო პერიოდის განმავლობაში წარუდგენდა მოსახლეობას, რითიც ჩვენ ძირითადად მოსახლეობამ დაგუჭირა მხარი. ხოლო უფრო დეტალურად გაწერილი სხვადასხვა სამინისტროებზე, უწყებებზე უკვე იქნება წარმოდგენილი მინისტრების კანდიდატების მიერ. ჩვენ დღეს ვესაუბრეთ ასევე უმცირესობის წარმომადგენლები ახალ მინისტრთა კაბინეტს მხარს არ დაუჭერენ, თუმცა უფრო ფრთხილად და უფრო დეტალურ ინფორმაციას თუ რას ფიქრობენ უმრავლესობისა და უმცირესობის წარმომადგენლები, ასევე როგორია პროცედურები და ხვალ რომელ კომიტეტებში მოუწევთ მინისტრობის კანდიდატებს მისვლა და ასევე მათი დეპუტატების კითხვების მოსმენა, ამას 9 საათზე ჩვენს მთავარ საინფორმაციო გამოშვებაში, ჩვენ სიუჟეტში შეიტყობთ. მადლობა ნოდარ, ველოდებით ჩვენს რეპორტაჟს. ეს იყო პირდაპირ ჩართვა ქუთაისიდან და ნოდარ ჩაჩუა.